მოგესალმებით, მე ჯინა ბაკარანძე ვარ, ეთერშია გადაცემა ეს ქვეყანა შენია, რომელსაც სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი ტელერადიო კომპანია ოდიშთან ერთად გთავაზობთ. გადაცემა ნაწილია სამოქალაქო კამპანიისა, რომელიც ემსახურება საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებას, კერძოდ კი სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრებას, საზოგადოებრივი ორგანიზაციების საქმიანობის პოპულარიზაციას და სამოქალაქო აქტივიზმის ხელშეწყობას. პროექტს, რომელსაც ჰქვია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა, ახორციელებს კონსორციუმი კონრად ადენაურის ფონდის ხელმძღვანელობით და ევროკავშირის მხარდაჭერით. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სოფიო ჯიქია, მუხურის თემიდან, ქალთა საინიციატივო ჯგუფი მაღვიძარას დამფუძნებელი, სოფიო გოგოხია, ქალთა საინიციატივო ჯგუფ თანასწორის ლიდერი, აფხაზეთის მეათე სკოლის მასწავლებელი, 2020 წლის მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს გამარჯვებული, და ლანა ხოფერია, ლესიჭინის თემის ქალთა საინიციატივო ჯგუფი დეკას დამფუძნებელი, სამოქალაქო განათლების პედაგოგი. Სანამუშაოდ გადავიდოდით მონაწილეთა აქტივობებზე, მინდა გამოვყო უკრაინის თემა, რომელიც ჩვენთვის ისეთივე ახლობელია, როგორც ომის საკუთარ ქვეყანაში. რა აქტივობები გაქვთ განხორციელებული უკრაინის თემაზე, რომ მოუყვეთ მაყურებელს? მოგესალმებით ჯინა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. უპირველეს ყოვლისა მადლობას გადაგიხდით მოწვევისათვის და მოხარული ვარ, რომ დაინტერესდით სათემო ჯგუფების საქმიანობით, იმიტომ რომ ვთვლი, რომ მედია საშუალებების როლი ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი აქტივობების გავრცელების და პოპულარიზაციის თვალსაზრისით. რაც შეეხება უკრაინის თემას, რა თქმა უნდა, ეს ის პერიოდი იყო, როდესაც ყველა ერთიანად გავერთიანდით უფრო სწორედ უკრაინის მხარდასაჭერად და რა თქმა უნდა, ჩვენი საინიციატივო ჯგუფიც თავისი აქტივისტებით ჩაერთო ამ აქტივობაში. და პანდემიის პროცესმა და ზოგადად პანდემიამ ვთვლი, რომ მსოფლიოში ესე ვთქვათ გადაფარა ადამიანური დავიწყებული ადამიანური ღირებულებები. ჩვენი საინიციატივო ჯგუფის წევრები და კლუბი მემოქალაქის წევრები წევრებმა გავაკეთეთ ესეთი აქტივობა, დაამზადეთ მეორადი ხელნაკეთი ნივთებისაგან აქსესუარები და მოაწყოთ გამოფენა, გაყიდვა. თუმცა ვიტყვი, რომ ეს აბსოლუტურად იყო საქველმოქმედო აქცია. ჩაერთნენ ყველა კატეგორიის ნაწილი მოსახლეობისა. რა თქმა უნდა, სოციალურ გვერდზეც განვათავსეთ ინფორმაცია. მიღებული თანხით ჩვენ შევიძინეთ მედიკამენტები, ბავშვთა კვების საშუალებები, ჰიგიენის საშუალებები. ასევე მოსახლეობისგან შემოვიდა ტანსაცმელი, თბილი ტანსაცმელი პლედები და აბსოლუტურად მიმართეთ ეს ჰუმანიტარული დახმარება ბუნკერში მყოფი მოხუცების, პატარა ბავშვების, ქალების დასახმარებლად. და ვიტყვი, რომ ჩვენი ჯგუფის და კლუბის წევრების აქტივობა არ იყო მხოლოდ სოლიდარობის გამოვლენა. ამ აქტივობით ჩვენმა ახალგაზრდებმა უფრო მეტად გააცნობიერეს სიკეთის და ერთიანობის ძალა. მათ დაამზადეს პატარა წერილები, რომელიც გაუგზავნეს თავიანთ თანატოლებს გასამხნევებლად და სოლიდარობას უცხადებ უკრაინას, უსურებ გაძლიერებას და გამარჯვებას. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობას გიხდით მოწვევისთვის და ინტერესებისთვის. როგორც სოფო, ასევე მეც შევეხები უკრაინის თემას და მინდა სოლიდარობა გამოუცხადო უკრაინელ ხალხს. რაც შეეხება აქტივობებს, რომელიც განვახორციელეთ მოხალისეებთან ერთად, ანუ ლესიჭინეს თემში შეიქმნა მოხალისეთა ჯგუფი, რომელსაც შეუერთდით მე და ჩემი მოსწავლეები და გარკვეული წვლილი შევიტანეთ მათ დასახმარებლად. ძალიან კარგია, რომ ამ თემას შევეხეთ, იმიტომ რომ რა ვიცი, არა აქედან უნდა დაიწყოს დღეს ეს ჩვენი ბრძოლა. ყველაფერზე საუბარი ამით უნდა იწყებოდეს, ამით უნდა მთავრდებოდეს. ეს არის ჩვენი შანსი აი 250 წლიანი მონობისგან თავის დასაღწევად და ჩვენც, ჩვენი ქალთა საინიციატივო ჯგუფი, ჩვენი საკლუბო გაერთიანება, რომელიც მრავალ კლუბს მოიცავს, ვცდილობთ სულ რომ ამ მიმართულებით ბევრი ვიმუშაოთ. მათ შორის კარგად გვაქვს გააზრებული, რომ საინფორმაციო ომი ცალკე ომია და ესეც მოსაგებია და ჩვენ რაღაცა ჩვენი წვლილი შეტანა შეგვიძლია ამაში და ამ მხრივ რა ვთქვი, ბევრი კარგი რამ გავაკეთეთ. ვფიქრობ, ცოტა პირველი პირით ამაზე საუბარი არც ისე ადვილია, მაგრამ მაინც. მათ შორის ვიდეორგოლები მხარდასაჭერი უკრაინულ და ქართულ ენაზე. ნუ არაფერს ამბობ იმაზე, რომ რამდენიმე აქცია გავმართეთ და მათ შორის ერთი საკმაოდ მრავალრიცხოვანი იყო. ჩვენი საკლუბო სივრცე მუდმივად ახლდება
პოსტერებით, მხარდაჭერი, მხარდამჭერი მოწოდებებით და ყველაზე ისეთი აღსანიშნავი და მასშტაბური რაც იყო, ეს იყო გაყიდვა, რომელიც ჩვენი კლუბის აქტივისტებთან ერთად, მოხალისეებთან ერთად რაღაც ეს მასშტაბურიც კი გამოგვივიდა 1600 ლარამდე შეგროვდა ეს საერთო ძალისხმევით და ეს თანხა მასშტაბურის ეროვნული ჯილდოს კლუბთან ერთად ერთობლივად გადაირიცხა უკრაინის დახმარების ფონდში. ეს ყველაფერი თითქოს შეიძლება ისეთ ძალიან დიდი და მასშტაბური არ იყოს, მაგრამ სამოქალაქო ცნობიერების ამაღლებისთვის, იმისთვის, რომ იქ დავდგეთ, სადაც ისტორიის სწორ მხარეს აღმოჩნდეთ და ჩვენც რაღაც ჩვენი წვლილი შევიტანოთ, ძალიან მნიშვნელოვანია, უმეტეს რომ ამას მამავალი თაობა უყურებს, ჩვენ მასწავლებლები ვართ და ჩვენგან ისინი მაგალითს იღებენ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თითოეული გაზიარებული პოსტი, თითოეული გადაცემა, თითოეული ფრაზა მოწოდების, თითოეული მხარდაჭერა არ აქვს მნიშვნელობა, როგორი იქნება ეს მატერიალური თუ მორალური, ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის დღეს ჩვენი სამოქალაქო პასუხისგებლობა, ეს უნდა გავიაზროთ და გავაცნობიეროთ ყველამ კარგად და გავაკეთოთ უნდა ის, რაც ოფიციალურ დონეზე არ კეთდება, მაგრამ სამოქალაქო საზოგადოების ამარად არის დარჩენილი ეს საკითხი და ჩვენი აქტიურობა არის დღეს განსაკუთრებულად ხაზგასმით მნიშვნელოვანი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. მე მაყურებელს ვეტყვი, რომ ჩართულია Facebook გვერდი www.facebook.com/odishitvise, სადაც შეგიძლიათ გამოაგზავნოთ კითხვები. მაშასე დავიწყოთ. პირველი კითხვა მექნება სოფიო ჯიქიასთან. სოფიო, შენ ხარ წარმატებული და აქტიური ქალი ლიდერი მუხურის თემში, რომელიც ხელმძღვანელობს ქალთა საინიციატივო ჯგუფ მაღვიწარას. რომ მოგვიყვეთ, რა საქმიანობს ეს ჯგუფი? მადლობა ასეთი შეფასებისთვის. წარმატების საზომი არ ვიცი როგორია, მაგრამ აქტიური ნამდვილად ვარ და არ ვარ მარტო მე, აქტიური ვართ ყველა, ვინც ჩემს სათემო ჯგუფში მოიაზრება, ქალბატონებთან ერთად ახალგაზრდები და ახალგაზრდული კლუბის წევრები. რამოდენიმე წლის წინ დაგესვათ ეს კითხვა, სხვანაირად კი პასუხებდით, ახლა კი ვიტყვი, რომ ჩემი სახელი და გვარი პირდაპირ ასოცირდება მაღვიძარასთან. 2016 წლიდან უკვე 6 წელია ჩვენი საინიციატივო ჯგუფი ჩამოყალიბდა გაეროს ერთობლივი პროგრამის გენდერული თანასწორობის ხელშეწყობისათვის საქართველოში პროექტის საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის პროექტის ქალთა გაძლიერება ცვლილებებისათვის ფარგლებში. ამასთან ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ რომ არა სტრატეგიული კვლევის და განვითარების ცენტრი, არ ვიქნებოდით დღეს არც მე და არც ჩემი მეგობრები, ასე მგონია. მათ ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით ჩვენს გაძლიერებაში და შესაბამისად ჩვენთან ერთად ჩვენი გუნდის და მთლიანად თემის გაძლიერებაში. 2016 წლიდან 12-ზე მეტი პროექტი განვახორციელეთ, ეხლა უკვე მიმდინარე ორი პროექტი გვაქვს. ჩვენი მიმართულება შეიძლება ითქვას მრავალფეროვანია, არ ვართ შეზღუდულები სათემო საქმიანობაში, ეს იქნება ინფრასტრუქტურული სოფლის აგრომიმართულება, მაგრამ ძირითადად მაინც აქცენტი გვაქვს ახალგაზრდებზე და ქალებზე, მათ გაძლიერებაზე, მათი ეკონომიკური თვალსაზრისით სამეწარმეოუნარების და ასე შემდეგ. ანუ ჩვენი მთავარი საქმიანობა ეს არის არაფორმალური განათლების შემოტანა თემში. და ამ საქმიანობაში არ ყოფილვარ არასდროს მარტო და არც ახლა არა ვარ. ჩემთან ერთად ჩემს გუნდში უნდა ვახსენო აუცილებლად იყო ქალბატონი ზექალა ქომეთიანი, რომელთან ერთადაც ვახორციელებთ ამ პროექტებს. ასევე მინდა და არ მინდა გამომსჩეს და აუცილებლად ვახსენო ჩვენი დონორი ორგანიზაციის სტრატეგიული კვლევის და განვითარების ცენტრის შემოსვლის დღიდან ჩვენი კოორდინატორი ლალი გამისონია, რომელსაც დიდი წვლილი მიუძღვის ჩვენს განვითარებაში, გაძლიერებაში და ვთვლი, რომ ყველა ის პროექტი, რომელსაც ერთად ვახორციელებთ, არის მთლიანად მისი და ჩვენი დონორი ორგანიზაციის დამსახურება. იგივე კითხვა მექნება ლანასთან, რომელიც წარმოადგენს ლესი ჭინეს თემის ქალთა საინიციატივო ჯგუფ დეკას. მოგვიყვევით თქვენს საინიციატივო ჯგუფის საქმიანობაზე. მოკლედ, ლესი ჭინეს თემის ქალთა საინიციატივო ჯგუფი დეკა შეიქმნა 2018 წლის დეკემბერში საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის ხელშეწყობით და ეს ფუნქციონირებს ლესი ჭინეს მეორე საჯარო სკოლის ბაზაზე. ანუ დეკას საინიციატივო ჯგუფში წარმოდგენილი წევრები, ქალბატონები, ეს არიან ლესი ჭინეს მეორე საჯარო სკოლის მასწავლებლები და ასევე მოსწავლეებიც. ხელს ვუწყობთ ახალგაზრდებში სამოქალაქო პასუხისმგებლობის ამაღლებას. რაც შეეხება პროექტებს, 2018 წლიდან განხორციელებული გვაქვს რამოდენიმე მსხვილი პროექტი,
საგრანტო პროექტები, რომელსაც ვახორციელებთ ასევე საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის მიერ გამოცხადებული კონკურსების მეშვეობით და არ მინდა რომ მადლობა არ გადაუხადო საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრს ჩვენი ესე ჩართულობისთვის, განვითარებისთვის, წარმატებისთვის. ასევე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ქალბატონ ლალი გამისონიას ჩვენი ხელშეწყობისთვის. სოფო გოგოხიას ვკითხავ, ის არის პედაგოგი და არაფორმალური განათლების კუთხით მუშაობს ახალგაზრდებთან და რომ გვითხრათ, რას აკეთებთ ამ მიმართულებით? ჩვენ თვლით, რომ არაფორმალური განათლების ხელშეწყობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და ყველაფერში დაგვეხმარა სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრი, ყველაფერი დაიწყო ერთი სკამით. სკამს შეიძლება ბევრნაირი დატვირთვა ჰქონდეს, დადებითიც, უარყოფითიც და ყველაფერი დაიწყო იმით, რომ გავაცნობიერეთ რა, რომ ძალიან გვჭირდება რაღაც კინოსივრცე, სადაც ერთობლივად ფილმის ყურება შეიძლება, მაგრამ აღმოჩნდა, რომ არ გვაქვს ესე სკამები და დაიწყო ყველაფერი იმით, რომ მოდი მოვიძიოთ ეს სკამები, ისე დაემთხვა, რომ სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრთან თანამშრომლობის შესაძლებლობა მოგვეცა და ჩვენს პატარა კინოკლუბს, რომელიც უკვე 7 წელზე მეტი ხანი არაც არსებობს და რომელსაც ასე აქტიურად ეხმარება CSRDG, მიეცა საშუალება, რომ ჩაატაროს ფილმის ჩვენებები, მოიყვანოს სტუმრები და ასე შემდეგ. ამით დაიწყო ყველაფერი და შემდეგ გაგრძელდა, განვითარდა ყველა კლუბი. და აღმოჩნდა სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრის ფრთებქვეშ, ასე ვთქვათ, და ჩვენ აქტიურად ვცდილობთ, რომ სხვადასხვა მიმართულება დავამატოთ. გვაქვს ეკოლოგიური მიმართულება, სამოქალაქო, სამეწარმეო კლუბი, ჩხოროთარგი, რომელიც ძალიან კარგი პროექტებით გამოირჩევა, ლიტერატურის კლუბი, თავისთავად ეს ერთ-ერთი პირველი იყო, რომელიც დაარსდა, გრაფიკოს ანიმატორთა კლუბი, ნუ კინოკლუბი, რომელიც უკვე ვახსენე და ასე შემდეგ. აი, საკლუბო გაერთიანებას უწყობს ძალიან ხელს, ბევრ რამეს შეეხმარება, ძალიან ბევრი პროექტი განვახორციელეთ ერთად, ერთობლივად და ჩვენც ისევე როგორც აი ლანამ და სოფო მილაპარაკეს და აღნიშნეს, ჩვენც ვცდილობთ, რომ ახალგაზრდების განათლების ხელშეწყობა, სამოქალაქო ცნობიერების ამაღლება, ამ საკითხებზე ვიმუშაოთ და ქალთა გაძლიერებაც თავისთავად, რასაც პროგრამაც ითვალისწინებს. და მეც არ შემიძლია არ ვთქვა, რომ ეს 7 წელზე მეტი ხანია, რაც ეს თანამშრომლობა გრძელდება და წარმოუდგენელია, ძალიან ბევრ ამას ვერ შევძლებდით, ძალიან ბევრი საშუალება განვითარების გამოგვეცლებოდა ხელიდან, რომ არა ეს ადამიანები, ვისაც უკვე გადაუხადეს მადლობა და მეც არ შემიძლია არ თქვა. და საერთოდ ის სურვილი, ის შესაძლებლობები, ეს ყველაფერი, რაც მოდის სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრიდან, ამ პროგრამებიდან, ფასდაუდებელია და ზუსტად იმას ეხმარება, რომ სამოქალაქო ცნობიერება იყოს მაღალი და ჩვენ რაღაცა წინ ვიყუროთ ყოველთვის და რაღაც ჩვენი განვითარების კურსი არ შეფერხდეს. რა არის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც თქვენ ორგანიზაციას განხორციელებია? დავიწყებ იქიდან, რომ სათემო საქმიანობა თავისთავად მოიცავს კონკრეტულ ჯგუფზე ორიენტირებულ ინიციატივებს და მათვის საჭიროებები შეიძლება იყოს განსხვავებული და მიდგომებიც, გადაჭრის გზებიც. შესაბამისად, ჩვენი სათემო საქმიანობაც მორგებულია მუხურის თემის და მოსახლეობის საჭიროებიდან გამომდინარე. 2016 წლიდან განვახორციელეთ არაერთი პროექტი და ეს ცალკე ვერ გამოვყოფთ, იმიტომ რომ თითოეული პროექტი ერთმანეთთან ნამდვილად არის დაკავშირებული და რაღაც ჯაჭვური ბმა აქვს. ერთი პროექტი უკვე მოითხოვდა მეორე პროექტის გაკეთებას და თუ დავიწყეთ სიტყვაზე გარემოსდაცვითი მიმართულებით, უკვე ინფრასტრუქტურაზე თუ გადავედით, ეკო მიმართულება და ასე შემდეგ. დავიწყებ იქიდან, რომ როდესაც დავიწყეთ ჩვენ სათემო საქმიანობა, თემში არ იყო სივრცე, სადაც შესაძლებელი იყო ახალგაზრდების შეკრება, რაიმე ინიციატივების განხორციელება, თუნდაც აზრის გაზიარება. ამისათვის შევქვენით თემში სივრცე და ამჟამად გვაქვს სამი სივრცე ერთდროულად. ერთი სივრცე არის სატრენინგო, სადაც ტარდება ტრენინგები, სემინარები, შეხვედრები. გვაქვს სივრცე კლუბები, ის წრეების, სადაც ტარდებოდა, ვიტყოდი წარსულში, იმიტომ რომ პანდემიამ როგორც სხვა საქმიანობები, ჩვენი საქმიანობაც შეზღუდა და შეაჩერა. ამ კლუბებში ჰქონდა ჭადრაკის წრე, ხანაკეთი მეორადი ნივთებისგან რაღაც აქსესუარების დამზადების წრეები, უცხოენის წრეები, ჰქონდა ასევე ჭრაკერვის კურსები. მოკლედ, მრავალფეროვანი იყო ჩვენი საქმიანობა და
ეს ყველაფერი გრძელდებოდა ახალგაზრდებისთვის, კეთდება ახალგაზრდებისთვის, ქალბატონებისთვის და თემში ამდენწლიანი მუშაობის დროს თვითონ ჩვენი და კლუბის წევრების მიერ ჩატარებული მოკვლევებით, ადვოკატირებით დადგინდა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მუხურის თემში, როგორც ტურისტული ზონისთვის, ტურისტული სფეროს და სექტორის ხელშეწყობა. ამ სფეროში მოგეხსენებათ, რომ დასაქმებული არიან ძირითადად მუხურში ქალბატონები, საოჯახო სასტუმროების ტიპის საქმიანობით, ასევე ყავს გიდები და ასე საცხენოსნო მიმართულებით. Და გამოყოფდი ალბათ ბოლოს თქვენი კითხვიდან გამომდინარე ამ პროექტს, რომელიც 2020 წელს განვახორციელეთ, ისევ CSRDG-ის დახმარებით. ეს არის საინფორმაციო ტურისტული ცენტრის შექმნა მუხურში, კომჯი. პანდემიამ მეტნაკლებად შეგვიშალა ხელში, რომ საინფორმაციო ცენტრის მუშაობა ყოფილიყო აქტიური. თუმცა ეხა რაც პროექტები გვაქვს მიმდინარე, ფონდი ტასოს პროექტია და ერთი CSRDG-ის პროექტი. სწორედ ამ კომჯის კოლგის ქვეშ ხდება სამეწარმეო სკოლის, ფუნქციონირებს სამეწარმეო სკოლა და ახალგაზრდა ტრენერთა სკოლა. ორივე მიმართულება ძალიან მნიშვნელოვანია. მოკლედ, ძალიან რთულია პროექტის, ანუ მნიშვნელოვანი პროექტის გამოყოფა, თუმცა ერთ-ერთს გამოყოფ, რომელიც ეხება ახალგაზრდული სივრცის მოწყობას და პროექტის სახელწოდებით განათლებული მომავალი, რომელიც მიზნად ისახავდა ლესიჭინეს მეორე საჯარო სკოლაში სააქტო დარბაზის რეაბილიტაციას და ინვენტარით აღჭურვას. Რა იყო ამის მიზანი? Ანუ მიზანი იყო ის, რომ ახალგაზრდებს ქონოდათ თავშეყრის სივრცე. Სწორედ ამ სააქტო დარბაზის რეაბილიტაციის შემდეგ ჩამოვაყალიბეთ სამოქალაქო კლუბი, სადაც აქტიურად მიმდინარეობს ჩვენი სამოქალაქო კლუბის წევრების მიერ დაგეგმილი აქტივობების განხორციელება. Ეს არის ტრენინგები, სემინარები, სხვადასხვა სახალისო აქტივობები. არ შემიძლია არ ვთქვა ჩვენი აქტიური თანამშრომლობა ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან, რომლებიც გვიწყობენ ხელს პროექტების განხორციელებაში. ჩვენი საინიციატივო ჯგუფის მოხალისეები თვლით, რომ თითოეული შეძენილი წიგნი, თითოეული ნაჩვენები, ფილმი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მაინც მინდა გამოვყო ის ნაბიჯები, რომელსაც ვთქვათ, უფრო დიდი ნაბიჯები მოყვა, მაგალითად ბავშვების მიერ მოკლეულმა პრობლემამ, პრობლემის გაგრძელება, უბრალოდ პრობლემის მოგვარება ის იყო, რომ გზების მოასფალტება განხორციელდა, იქ აგვისურნები დაიდგა ისეთ ადგილებში, სადაც ესეთი რთულად მისასვლელი ადგილები იყო, იყო აუცილებლად გასაკეთებელი მოხრეშვა გზის და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მოყვა სწორედ ახალგაზრდების აქტიურობას და მათ მიერ ჩატარებულ გამოკითხვას და ასე შემდეგ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია თავისთავად, თან ეს რაც მოყვა მათ ნაბიჯებს და ძალიან დიდ თანხებთან იყო დაკავშირებული და ადგილობრივ თვითმმართველობასთან ერთად ეს საქმეები გაკეთდა და ეს უნიშნელოვანესია ჩვენი აზრით. მე უბრალოდ ერთ პროექტზე მინდა შევაჩე, რომ ყურადღება ჩვენ ყველას ძალიან, ანუ ახლა ამ ფონზე რაც სამყაროში ხდება, შეიძლება ცოტა ეღიმებოდეს ამაზე ან გაეცინოს ვინმეს ან არ მოეწონოს, მაგრამ ჩვენ წლებია ვდარდობთ და ვფიქრობთ იმაზე, რომ არ არსებობს მუნიციპალური კინოთეატრი და ძალიან ცუდ დღეშია კინოთეატრების კულტურა საქართველოში, არადა იყო ოდესღაც და ჩვენ გვაქვს ამის კარგი ტრადიცია და როგორღაც გვინდა, რომ ჩვენი ერთი აგური დავდოთ ამ ტრადიციის აღდგენაში. გვინდა, რომ არსებობდეს რაღაც სივრცე, სადაც შეიძლება ფილმების ჩვენება და პანდემიის ფონზე დაგვჭირდა გარე სივრცე. სივრცე ასეთი და ჩვენი პროექტის კინოჩხოროწყოს ფარგლებში დამონტაჟდა გარეცა ჩვენებელი დიდი ეკრანი გადახურვით, სკამებით, ასეთი მოძრავი ხის სკამებით, სადაც ვახერხებთ იმას, რომ რაღაცა ისე საღამოს ღია სივრცეში უსაფრთხოდ ვუყუროთ ფილმებს და საერთოდ ყველას მშვიდობას უსურვებდა კი ახლა რთული პერიოდი, მაგრამ მოდესმე ვფიქრობ, რომ ეს პრობლემა ნელ-ნელა უნდა მოგვარდეს და ჩვენი სამოქალაქო აქტივობის მიზანი, ერთ-ერთი მიზანი სწორედ ეს არის, რომ მოდესმე ჩხორწყლშიც იყოს კინოთეატრი. ძალიან საინტერესოა, მადლობა. როგორ ფიქრობთ, არის საკმარისი სამოქალაქო სექტორის აქტიურობა მსგავსი პრობლემების მოსაგვარებლად? ხო, სამოქალაქო სექტორის საქმიანობა სანამ შევეხები, მინდა გავიხსენო თვითონ მოქალაქის განმარტება და სოფოს დავითანხმება აქ ამ ტერმინის განმარტებაში, რომ ძველ ათენში, მე მგონი, ხო, საბერძნეთში თვითონ ცება მოქალაქის იქ წარმოიშვა და მოქალაქეები სახელმწიფო საქმიანობაში ერთვებოდნენ.
თუმცა განსხვავება იყო ის, რომ იქ მოქალაქის ტიტული ჰქონდა მამაკაცებს. საუკუნეების განმავლობაში ეს ყველაფერი შეიცვალა და სამოქალაქო სექტორში ჩართულებიანი, უფრო მეტად ქალბატონები. Да, сторот самокалако секторис стилопс ак гендерული მიმართულებით მუშაობასაც. Самокалако სექტორი, რასაც აკეთებს, ვფიქრობ რომ საკმარისი არ არის და მათი მუშაობის მიზანი უნდა იყოს მიმართული იმისკენ, რომ მოქალაქეებმა გაითავისონ საზოგადოებრივი პრობლემები საკუთარ პრობლემებად და აქტიურად უნდა ჩაერთონ ისეთი პრობლემების მოსაგვარებლად, რომელიც ეკუთვნის არამხოლოდ მათ პიროვნულად ან მათ ოჯახებს, არამედ ეს არის მთლიანად საზოგადოების პრობლემა. მე ვფიქრობ, რომ ხელი ხელს ბანს და ორივე პირს, ამიტომ სამოქალაქო სექტორი ერთი ხელია. Და ეს ერთი ხელი ძალკე არ უნდა მხოლოდ ამ სამოქალაქო სექტორის იმედად, სამწუხარო რომ ხშირად ბევრამეში ვართ ხოლმე, მაგრამ ასე რა თქმა უნდა არ უნდა იყოს და სახელმწიფო ინსტიტუციებიც სამოქალაქო სექტორთან ერთად ერთი საერთო მიზნისთვის უნდა იბრძოდეს, თორემ ესე რაღაცა ცალკარში, ცალმხარეს ბრძოლასავით გამოდის. Და ვფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი ჩვენი მთავარი პრობლემაა, მაგალითად ახლა უკრაინის საკითხი თავიდან ბოლომდე სამოქალაქო საზოგადოებაზეა მინდობილი და ოფიციალური პირები, რომლებიც ოფიციალურად სახელმწიფო პირდაპირ რომ ვთქვათ, ისე არ იქცევა, როგორც უნდა იქცეოდეს, ან ჩვენს იმედზეა დარჩენილი გულშემატკივრობაც, სწორმხარეს დგომაც და ბრძოლაც და ასე შემდეგ. არ არის საკმარისი, რა თქმა უნდა. მადლობა. ცენტრისგან განსხვავებით, რა ჭირდებათ რეგიონს, მუნიციპალიტეტს, რა პრობლემის წინაშე დგას თქვენი დაკვირვებით სამოქალაქო სექტორი? ცენტრისგან განსხვავებით, რა თქმა უნდა, რეგიონში არის უამრავი პრობლემა. იმიტომ რომ ზოგადად ყველაფერიც აკუმულირებულია დიდ ქალაქებში და ესეთი რაიონები და რეგიონები, როგორც არის ჩხოროწყო, აწყდება უამრავ პრობლემას და სოფო მახსენა კლუბის და კინოკლუბის თაობაზე დაიწყებ იქიდან, რომ ახალ გაზრდებს სწორედ სჭირდებათ სოციალური გარემო და სჭირდებათ სულიერ და კულტურული სამყარო. იმისათვის, რომ დარჩნენ თემში და არ მოხდეს მიგრირება მასიურად ახალ გაზრდებისა ქალაქებში. მოკლედ, სოფოს ნათქვამს დავეთანხმები, რომ პრობლემა რაც არის რეგიონებში ცენტრისგან განსხვავებით, ეს არის ახალგაზრდების მასიური გადინება და ვფიქრობ პრობლემის მოსახსნელად გადაჭრისათვის აუცილებელი არის მოტივაციის შექმნა ახალგაზრდებისთვის, მათთვის ასრულებელი გარემოს შექმნა და ინტერესება, ხელშემწყობი პირობების შექმნა სოფლებში, რათა არ მოხდეს მათი მასიური, ესე რომ ვთქვათ, გადინება სოფლებიდან. Მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის აგრალური რეფორმა, სოფლის მეურნეობის მხარდაჭერა და ზუსტად ეს გოგოებსაც დავეთანხმები, სოფელი რომ არ დაიცალოს, ამისთვის არის აუცილებელი ბევრი სამუშაო ადგილი, ყველა პირობა იმისთვის, რომ უკან დაბრუნდნენ და არა გაქცევაზე ეჭიროთ თვალი, იმიტომ რომ სავალალო მდგომარეობაშია არამხოლოდ სოფელი, რა თქმა უნდა, ეს მიგრაციები განსაკუთრებით ბოლო წლებში ძალიან გაიზარდა, მაგრამ საქართველო ამაზეა დამოკიდებული დიდწილად და მე ვფიქრობ, რომ სოფლის მეურნეობის განვითარება და მხარდაჭერა კიდევ უფრო მეტად და ბევრად მეტად არის საუცილებელი და საქართველოსთვის საცოცხლოდ მნიშვნელოვანი. თუმცა მაინც დავწერ, რომ ამ ეტაპზე ჩვენთვის ყველასთვის, მთელი ქვეყნისთვის მთავარი ფრონტი აღმოსავლეთ ევროპაშია და იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. მადლობა და ბოლოს კითხავთ, რა არის საჭირო იმისთვის, რომ პასუხისგებლობები თანაბრად იყოს გადანაწილებული სამოქალაქო და სამთავრობო სექტორში? ამ კითხვაზე პასუხი შეიძლება იყოს ძალიან ვრცელი, მაგრამ ვიტყვი ჩემს აზრს, რომ დღეს საქართველოში სამოქალაქო სექტორი, ასე ვთქვათ, არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის ცალკე სტატუსი არ აქვს სახელმწიფოს. ანუ ისინი სამოქალაქო კოდექსის თანახმად რეგისტრირდებიან, ხდება არასამთავრობო ორგანიზაციების დარეგისტრება, არასამეწარმეო, არაკომერციულ იურიდიულ პირებად და შესაბამისად მათ უწევთ საქმიანობა ამ კონკრეტული კანონის ჩარჩოების ქვეშ. უპირველეს ყოვლისა, რამე რომ თანაბრად გადანაწილდეს, ამისთვის აუცილებელია ნება, სურვილი, რომ გაკეთდეს საქმე, საერთო საქმე, საქვეყნო საქმე
ახლა მე ცოტა ლიტერატურულად კი გამომდის, მაგრამ ისე ნაბიჯები ისე უნდა გადაიდგას, როგორც ქვეყანას ჭირდება და არა როგორც რაღაც კერძო ცალკე ადამიანს. ამიტომ ეს მაღალი ცნობიერება საჭირო ამისთვის აუცილებლად, შემდეგ კეთილი ნება და ნებისმიერ ფასად ქვეყნის წინსვლის და შენების სურვილი. სხვანაირად არც სამოქალაქო საზოგადოება აშენდება და არც ქვეყანას ეშველება რამე. ამიტომ უპირველეს ყოვლისა ნება არის აქ მნიშვნელოვანი და როცა ეს ნება ექნება სახელმწიფო სექტორსაც, რასაც სამწუხაროდ ვერ ხედავთ, შემდეგ ყველაფერი მოწესრიგდება. ესე იგი, ნამდვილ წელს განმავლობაში გამიგია, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების ასოცირება ხშირად ხდება პოლიტიკურ პარტიებთან. ამიტომ ზოგჯერ სახელმწიფო სამთავრობო სექტორი, ან ბიზნესი, ან საზოგადოება თავს იკავებს ხოლმე მათთან თანამშრომლობაზე. ეს კი კარგავს ნდობას და ვთვლი, რომ მსგავსი სახის შეხვედრები, სათემო შეხვედრებიც, სიტყვაზე მედია საშუალებებით ინფორმაციის მიწოდება არის მნიშვნელოვანი, რათა სწორად მივიდეს ის მესიჯები ხალხთან, რასაც ჩვენს გუნდთან ერთად თემში ვახორციელებთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს იყო გადაცემა, ეს ქვეყანა შენია, რომელსაც სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი ტელერადიო კომპანია ოდიშთან ერთად გთავაზობთ. გადაცემა ნაწილია სამოქალაქო კამპანიისა, რომელიც ემსახურება საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებას, კერძოდ კი სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრებას, საზოგადოებრივი ორგანიზაციების საქმიანობის პოპულარიზაციას და სამოქალაქო აქტივიზმის ხელშეწყობას. პროექტს, რომელსაც ჰქვია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა, ახორციელებს კონსორციუმი კონრად ადანეურის ფონდის ხელმძღვანელობით და ევროკავშირის მხარდაჭერით. ნახვამდის.